როცა კანონი არ გემსახურება, არ ემსახურება ხალხს, გამოიწვია ესეთი სიტუაცია. Ამიტომ თავრობას ვთხოვთ კიდევაც, ვთხოვეთ კიდევაც, მაგრამ ამ წუთში ვალდებულია აქ იყოს, მარტო თხოვნა არა, იმენა ვალდებულია, რომ იყოს ჩვენთან ერთად. Იმიტომ რომ ეს თავრობა აირჩია ამ ხალხმა და ეს თავრობა უნდა იყოს და ვალდებულია იყოს ხალხთან. Არანაირი ნაბეტალი თხოვნები, რამდენი უნდა თხოვოთ კიდე. Იყოს კეთილი ილებონ, მომძადლე და იყვნენ ჩვენთან. გაითვალისწინოს ჩვენი მოთხოვნები, ჩაგვიდგნენ. Იმ სასანილოში უიკვებებიან და მუშას კიდევ ლოკმაბური არ აქვს რომ შესვენებული ჯამოს. გაითვალისწინონ ეს. მიიტანონ გულთან თუ რა ხდება. ჩამომძადლე და თვითონ თავისი თვალით ნახონ ამ კომპანიაში რა ხდება. მე მგონი ამის უფლება აქვს თავრობას. მე სახელმწიფოს მოქალაქე ვარ და როგორც მოქალაქე ჩემი უფლებები დაიცვას. ჩაერიოს ამ უთქვან გაუგებრობაში კომპანიასთან მუშებს შორის დასაქმებას და დასაქმებულ შორის გაუგებრობაში ჩაერიოს მთავრობა, მოგვაქციოს ყურადღება. შეგვიქმნას შრომითი პირობები. პირველი რაც სახელმწიფო უნდა გააკეთოს და ეს არის სამართლებრივი მექანიზმი, რომელიც მას აქვს, კანონი ხარ, ეს არის ჩაერიოს ამ პროცესში და შეასრულოს მედიატორის როლი. დას ნიშნავს იმას, რომ საწარმო და დასაქმებულები ადამიანები, რომელთაც აქვთა ეს დაბა, უნდა დასმას ერთმანეთთან და უნდა შეეცადოს, რომ ეს პრობლემა გადაწყდეს. ეს არის პრინციპში ერთადერთი მექანიზმი, მათი მოლაპარაკება და შეთანხმება რაღაცნაირად. ეს არის ერთი, რაც უნდა გააკეთოს, რაც შეეხება მეორე ამბავს, სახელმწიფო უნდა გადახედოს და მთავრობა უნდა გადახედოს პოლიტიკას შრომის უფლებას მიმართებით, რომელიც აქვს. პროტესტი ჩაიკარგება პოლიტიკური ამბის გამო. არ ჩაიკარგება თუ გაგრძელდება ეს პოლიტიკური ამბა, მაგას ახავთ, იმიტომ რომ საქართველოს ეს ხდება. არავის არ აინტერესებს არც ერთი ადამიანის სოციალური პრობლემა, აინტერესებს მარტო პოლიტიკური რაღაცა ის. არავის არ აინტერესებს მაგაში ვერ. ჩვენი პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება იქნება. ყოველ შემთხვევაში მოერიდეთ მე და გეხართ თუ გაინტერესებს. უბრალოდ არ არის. მეც მაგას და მე მაინტერესებს როგორც სოციალური პრობლემა და როგორც პოლიტიკური პრობლემა. ამ ხალხს აქვს პირველ რიგში სოციალური პრობლემა და პირველ რიგში აქვს ყოფის პრობლემა.